მოგესალმებით. ვიდეოები ისე მიეწყო, რომ BMW დიდი ხანია არ გადაგვიღია. ამიტომ დღეს ჩვენ გადაცემაში ვნახავთ საუკეთესო BMW-ს, რომლის შეძენა ძალიან კარგი იდეაა. დღევანდელი გადაცემის თემაა Toyota Supra. ეს ავტოლოგია, მინისი კომპანი გიორგი ახალკაცია. შევახსენებთ არომას გათამაშების შესახებ, რომელიც გამართება 6000 გამოწერზე. Ასე რომ გამოიწერეთ არხი, რომ მიიღოთ შანსი დატკვეთ საუკეთესო სურნელი თქვენს ავტომობილში. დაუბრუნდეთ Toyota-ს და BMW-ს შეთანხმებას. Ეს ორი ავტომობილი შეიქმნა ამ ორი კომპანიის კოლაბორაციით. ის 2019 წელს ჩრდილოეთ ამერიკის საერთაშორისო ავტოშოუზე წარადგინეს. დიდხნიანი ლოდინის შემდეგ ფანების ნაწილი იმედგაცრუებული დარჩა Toyota-ს ამ გადაწყვეტილებით. გამოსვლისას დიდად მოხიბლული ვერც მე დამტოვა, მაგრამ ნელ-ნელა უფრო მომეწონა, თითქოს მივეჩვიე მის დიზაინს. 17 წლიანი პაუზის შემდეგ გამოუშვეს Supra, რომლის ფასიც $44,000-დან იწყება, რაც ფიქრობ ცოტა ძვირია ორკაციანი სპორტული კუპესთვის. ეს უბრალოდ ტაქტიკაა ასეთი. ერთი მწარმოებელი დაუკვეთავს მეორეს, რომ აუწყონ ავტომობილები ამა თუ იმ მარკით, მაგალითად გეოპრიზმი, რომელიც იგივე Toyota Corollaა, ან თუნდაც Saab-ი 92X-ი, რომელიც იგივე Subaru WRX-ის ფურგონია შეცვლილი ექსტერიერით. ზოგიერთი კომპანიის მარკეტოლოგი ფიქრობენ, რომ თუ ავტომობილს თავისი მარკით გამოუშვებენ, ფინანსურად უფრო მომგებიანი იქნება, ვიდრე საკუთარი ავტომობილის წარმოება. ზოგი მომგებიანია, ზოგიც არა. Geo-ს შემთხვევაში GM-მა 300,000 ეგზემპლარი გაყიდა, Saab-მა კი 10,000 ძლივს გაყიდა. ასევე არსებობს ისეთი პროექტები, რომლებზეც ორივე ავტომწარმოებელი მუშაობს, მაგალითად Toyota-ს GT86 და Subaru-ს BRZ. ამ ავტომობილის ვიზუალზე Toyota მიზრუნა, ძრავზე და სავალ ნაწილზე Subaru. ან Toyota-ს და Yamaha-ს კოლაბორაცია ძრავის შექმნაზე, როგორც 3AG და 1LR LFA V10 ძრავი. Supra კი თანამედროვე გეოპრიზმად შეიძლება მოიხსენიო. უამრავი პოსტი დაიწერა, თუ რატომ მოხდა ასე Toyota-ს და BMW-ს დაკავშირება. ან ვინ არის პასუხისმგებელი Supra-ს გამძლეობაზე, Toyota თუ BMW? ისტორია იწყება 2012 წელს. ტაცუია ტადამ, Toyota-ს ინჟინერმა, შექმნა GT86. მან მოიწვია ჟურნალისტები მსოფლიოს წამყვანი ქვეყნებიდან, რომ მათში აღფრთოვანება გამოეწვია ჰირამას ტრასაზე ესპანეთში. ამ ავტომობილმა მიიქცია მსოფლიოს ყურადღება, რადგანაც Toyota-ს ხაში დიდი ხანი არ ყავდა ნანახი სპორტული ავტომობილი. ჟურნალისტების რეაქცია პოზიტიური იყო. ტაცუიაც კმაყოფილი ლიდერჩა. 5 წლის შრომა დაუფასდა ამ კაცს. ასეთი აჟიოტაჟის შემდეგ ტადას დაუკავშირდა მისტიური ადამიანი BMW-დან. ამ ჯენტლმენმა მიულოცა ტადას თავისი ავტომობილის გაყიდვაში ჩაშვება. თან ნამიოკიც ჩაორდა, რომ ფანტასტიკური აზრი იყო მათი ერთობლივი ავტომობილის შექმნა. ამ მისტიურმა ადამიანმა ტადა მოიწვია BMW-ს კომპანიაში, სადაც ისაუბრეს იმის შესახებ, თუ რა უნდა ყოფილიყო BMW-ს და Toyota-ს ერთობლივი პროექტი. გადაწყვიტეს, რომ ინოვაციებს და ტექნოლოგიებს გაუზიარებდნენ ერთმანეთს. მათ პარტნიორობას Silk Road-ი დაარქვეს. ამის შემდეგ Toyota-ს აღმასრულებელ დირექტორს აკიო ტოიოტას მოუნდა, რომ Toyota-ს და BMW-ს ერთობლივად შექმნათ სპორტული ავტომობილი. ამიტომ ესპანეთის შემდეგ ტადა გაგზავნა გერმანიაში BMW-ს ჯგუფთან შესახვედრად. თავდაპირველად არ ჰქონდათ იდეა, თუ რა ავტომობილი უნდა შეექმნათ. ტადამ კი თქვა, რომ GT86-ის გამოშვებამ ძველი i86-ის ფანები ძალიან გაახარა და იფიქრა, რომ Supra-ს გაცოცხლება იდეალური ვარიანტი იქნებოდა. შემოგთავაზა 6-ცილინდრიანი, უკანაწამყვანიანი, ტურბინიანი სპორტული ავტომობილი. ის უნდა ყოფილიყო ქუჩის და ტრეკის მეფე. თან ამავდროულად სუპერკარებთან შედარებით იაფი, რის გამოც თითქოს შეიზღუდა უფრო მეტი ოფციის ქონის შესაძლებლობა. BMW-ს გუნდს გამომარტივდა მსგავსი პლატფორმის მონახვა, რადგან შეთანხმებამდეც უშვებდნენ კუპეს და როდსტერებს, თან 6-ცილინდრიანებს. შეჩერებული წარმოების Z4 იდეალური ვარიანტი იქნებოდა, ამიტომ გადაწყვიტეს Z4-ის აღდგენა. განსხვავება ის არის, რომ ამ შემთხვევაში ორივე ავტომობილს სრულიად ახალი პლატფორმა აქვს. მათ წონის გადანაწილება 50-50 აქვს, როგორც კუპე, ასევე კაბრიოლეტი საკმაოდ ხისტია და კარგად ეჭიდება საფარს. Klaus Frohlich ჩაუდგა სათავეში Z4-ის მშენებლობას, ხოლო Supra-ზე რაღა თქმა უნდა ტადამ იმუშავა. როგორც კი საერთო პროექტი ჩამოყალიბდა, ორივე გუნდმა დაიწყო მუშაობა. პლატფორმის შექმნა საკმაოდ რთული პროცესი იყო, რადგან ორივე გუნდს სხვადასხვა ხედვა ჰქონდათ. არ არის გასაკვირი, მაგრამ გამოჩნდა მშვიდობის დამამყარებელი, იაპონელი ინჟინერი, რომელიც არც გერმანიას დატოვებს ნაწყენს, არც იაპონიას და არც მსოფლიოს. შევეგებოთ, Masaichi Hai.
მშვიდობის მტრედად მოვლენილი ჰაი გერმანიაში ყოფილა დაბადებული, გაზრდილი 10 წლამდე. მას შემდეგ კი იაპონიაში დაბრუნდა და ტოიოტას ინჟინერი გახდა. მან კარგად იცოდა გერმანული კულტურა. არც იაპონური ეშლებოდა და არც კაი ბიჭურში ჩაჭრილა. მოკლედ, რაც მასაიჩი ჩაერთო საქმეში, ეს ორი პროექტი სულ უფრო და უფრო წინ მიიწევდა. თან საკმაოდ კარგი ტემპით. ზრავსაც შეეხება BMW-ს უკვე ჰქონდა 6-ცილინდრიანი ტურბო ძრავი. გულისხმობ N55-ს, მაგრამ ეს ძრავი არ ყოფილა ისეთი, რომ ტოიოტას გამოეყენებინა მისი სანდოობის სტანდარტების გამო. სწორედ ამიტომ დაიწყეს ახალი ძრავის შექმნა, რომელიც უნდა დაფუძნებულიყო B ძრავის პლატფორმაზე. ახალი ძრავი უნდა ყოფილიყო არამხოლოდ უფრო ძლიერი, ვიდრე BMW-ს წინა 6-ცილინდრიანი, არამედ უფრო მუშაც. დაბალ ბიუჯეტურ პროექტში საკმაოდ ბევრი თანხა იხარჯებოდა ნაწილების გატესტვაში. ძრავის ყველა ნაწილი იგზავნებოდა იაპონიაში შესამოწმებლად. მას ტოიოტას გუნდი საგულდაგულოდ ამოწმებდა. დაკიდების სისტემა მთლიანად BMW-სია, რადგანაც ორივე გუნდი კმაყოფილი იყო კონკრეტული ამორძატორებით. ამან ხარჯები შეამცირა. წინ მაკფერსონის დაკიდების სისტემა, ხოლო უკან მრავალგადაბმიანი დაკიდება. ასევე BMW-ს დიფერენციალი აქვს Z4-საც და Supra-საც. გადაცემათა კოლოფი მექანიკური მხოლოდ 4-ცილინდრიან მოდელებს აქვს სამწუხაროდ. 6-ცილინდრიან მოდელებში მხოლოდ ავტომატური 8-სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფია. 6-ცილინდრიანი მექანიკები სატესტოდ გააკეთეს, მაგრამ რატომღაც წარმოებაში არ ჩაუშვიათ. არც ერთი კომპანია არ სცემს პასუხს იმ კითხვას, თუ რატომ არ აქვს 6-ცილინდრიანებს მექანიკური კოლოფი, მაგრამ მომხმარებლები მაინც ყიდულობენ 6-ცილინდრიანებს, რომელშიც მოთავსებულია ZF 8 HP კოლოფი. იგი საკმაოდ გამძლეა, ამავდროულად ჩქარი და თან სიჩქარეებსაც საკმაოდ კომფორტულად და რბილად ცვლის. უმრავლესობა ამ კოლოფს BMW-ს კოლოფს ეძახის, მაგრამ ეს კოლოფი თითქმის ინდუსტრიის სტანდარტად იქცა, რადგან ის გამოიყენება Alfa Romeo-ში, Aston Martin-ში, Bentley-ში, Chrysler-ში, Dodge-ში, Jeep-ში, Jaguar-ში, Lamborghini-ში, Lancia-ში, Land Rover-ში, Maserati-ში, Rolls-Royce-ში და Volkswagen-შიც კი. თავარი ნაწილების შერწყმის შემდგომ ორი კომპანია ერთმანეთს დაემშვიდება და დანარჩენზე უკვე თავად იზრუნებს. ექსტერიერის და ინტერიერის დიზაინზე და დაკიდების სისტემის დატუნინგებაზე ამ ორმა კომპანიამ ცალ-ცალკე იმუშავა. ორივე კომპანიას სურდა, რომ მათი ავტომობილები განსხვავებულები ყოფილიყვნენ, როგორც ვიზუალურად, ასევე შეგრძნებებითაც კი. შესაძლოა ასე არ მოქცეულიყვნენ გერმანიაში, რომ არ ეიარცება კანონს რებეჯინგზე, ანუ ერთი და იგივე მანქანის ორი მარკით გაყიდვის აკრძალვაზე. ამიტომ გადაწყვიტეს გაეზიარებინათ პლატფორმა და ნაწილები, მაგრამ ყოფილიყვნენ განსხვავებულები. ერთნაირები, მაგრამ განსხვავებულები. მაგრამ მაინც ერთნაირი. 2014 წელს ნობუ ნაკამურას შექმნილი კონცეპტის დიზაინი გამოიყენეს Supra-ს ექსტერიერისთვის, ხოლო BMW-ს დიზაინზე Adrian van Hooydonk-მა იმუშავა. BMW-მ ასევე ორივე ავტომობილი გატესტა ცუდ ამინდებშიც, ყინვასა და თოვლში, ასევე ტრეკზე გერმანიაში, Nürburgring-ზე. საინტერესო ფაქტია, რომ Toyota-ს არც ერთ ინჟინერს არ გაუტესტია Z4 და არ იცოდნენ, როგორ იმართებოდა. თითქოს არა ინტერესებდათ. შენ რა სიტყვი მოგწონს ეს ადგილი? მე სუფეხებს ვიგდიეს. მე მაინდა. ორივე მანქანის პროტოტიპი ისევ ესპანეთში გაგზავნეს და როდესაც გატესტეს, ამაღად ამბობდნენ, რომ ეს ორი ავტომობილი სრულიად განსხვავებულია ერთმანეთისგან. კრის ვალტონი თავის განხილვაში ამბობს, რომ Toyota GT86 და Subaru BRZ-ისგან განსხვავებით, Z4-სა და Supra-ს გააჩნია საკუთარი სტილი, როგორც ვიზუალური, ასევე მართვის. ციტირებ: ნუ იტყვით, რომ ერთი და იგივე ავტომობილია. Supra არის ყველაზე ელეგანტური Toyota. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ერთი ჟურნალისტის აზრია. უფრო მნიშვნელოვანი ავტომოყვარული ხალხის შთაბეჭდილება და გამოცდილება. და ბოლოს, რა გამოდის, რომ Supra მარკა შეცვლილი BMW Z4-ია? მე ვფიქრობ, რომ არა. რა თქმა უნდა, ფაქტებს თუ დაუჯერებთ, Supra-ს ტყუპები კოლაბორაციის გარეშე არ იარსებებდა. ამის დამსახურებით ორი სპორტული ავტომობილი შეემატა სპორტული ავტომობილების სიას. დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ ამ ორ ავტომობილზე. ასევე გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ჩვენი ახალი ვიდეოები. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. ეს გადაცემა ავტოლოგია. მე მისი წამყვანი გიორგი ახალგაცი ვარ. დროებით.